მოგესალმებით. ვიწყებთ ქართული ენისა და ლიტერატურის მესამე კლასის გზამკვლევის განხილვას, რომელიც დაგვეხმარება სასწავლო პროცესი წარმართოთ მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნების შესაბამისად. თავიდანვე აღნიშნავ, რომ ვიდეოში წარმოდგენილი სცენარი არის მხოლოდ და მხოლოდ სარეკომენდაციო და თქვენ რა თქმა უნდა იმავე პრინციპებზე დაყრდნობით შეგიძლიათ დაგეგმოთ სრულიად განსხვავებული შინაარსის გაკვეთილები. წარმოდგენილი სასწავლო მასალა ეფუძნება გრიფირებულ სახელმძღვანელოს გამომცემლობა ტრიასი, ავტორთა ჯგუფს წარმოადგენს ირინე იაშვილი, ნინო მხეიძე, მაგდანა აბესაძე და დღეს შემოგთავაზებთ მესამე კლასის პირველ თემას ზაფხულის შთაბეჭდილებები. შეახსენეთ, რომ სწავლასწავლების პროცესი ქართულში თემების საშუალებით იგეგმება. დაწყებით საფეხურზე ქართულ ენასა და ლიტერატურაში თემები სავალდებულოდ არ არის წარმოდგენილი, თემების რაობას და რაოდენობას განსაზღვრავს სახელმძღვანელოს ავტორი ან თავად მასწავლებელი, რომელიც ითვალისწინებს მოსწავლეთა ასაკობრივ საჭიროებებსა და ინტერესებს. ტექსტის შინაარსიდან გამომდინარე განსაზღვრავს თემებსა და მთავარ საგნებს. სწავლასწავლების პროცესში მოსწავლეთათვის შეთავაზებული თემები ისწავლება სხვადასხვა ჟანრის მხატვრული და არამხატვრული ტექსტების საშუალებით და წარმოადგენს კონკრეტულ კონტექსტებს, რომელთა საშუალებითაც მოსწავლეები ამუშავებენ ცნებებს, ანუ გრძელვადიან საფეხურებრივ მიზნებსა და ქვეცნებებს. ყველა თემაში ყველა ცნება მუშავდება. თემის სახით იცვლება კონტექსტი, მაგრამ უცვლელი რჩება სამიზნე ცნებები. ქართულში სამი ცნება გვაქვს. პირველი ცნება ეს გახლავთ ცნება ტექსტი და კონკრეტული ჟანრი, რაც გულისხმობს, რომ ნებისმიერ კონკრეტულ ტექსტზე მუშაობისას იქნება ეს ლექსი, მოთხრობა, ზღაპარი, იგავი თუ სხვა, იმავდროულად მუშაობთ კონკრეტულ ჟანრზეც. მეორე სამიზნე ცნება ეს გახლავთ სამეტყველო ფუნქციური ქმედება, რომელიც მოიცავს თხრობას, აღწერას, შედარებას და დასაბუთებას. ხოლო მესამე ცნება გრამატიკული ცნება, სიტყვის ფორმაცვალება, რომელიც გრამატიკულ საკითხებს მოიცავს. როგორც მოგახსენებთ, განვიხილავ პირველი თემის ზაფხულის შთაბეჭდილების კომპლექსურ დავალებებს. აქვე მინდა აღნიშნო, რომ სახელმძღვანელოს ავტორთა მიერ შემოთავაზებული პირველი თავის დასახელება ემთხვევა თემის დასახელებას. პირველ თავში 4 ტექსტია მოცემული, ეს გახლავთ ფრანი დაროქართველიშვილის, გიორგი შატბერაშვილის ონავრები, ნაკაშიძის, ნინო ნაკაშიძის ანო და მანო და ვაჟა-ფშაველას ზაფხულის სიზმარი. პირველი კომპლექსური დავალება კომიქსის შექმნა ნინო ნაკაშიძის ანო და მანოზე დაყრდნობით არის წარმოდგენილი და მუშავდება ცნება ტექსტი. დამატებით ტექსტად აქ შეტანილი გვაქვს ონავრები შატბერაშვილის მიხედვით. ხოლო მეორე კომპლექსური დავალება, რომელიც ფუნქციური სამეთვალო ქმედება, კერძოდ თხრობა მუშავდება, რომელშიც ეს არის ვაჟა-ფშაველას ზაფხულის სიზმარი ძირითადი ტექსტი, ხოლო დამხმარე ტექსტად არის ჩიეთ დაროქართველიშვილის ფრანი. ამჟამად განვიხილავ პირველ კომპლექსურ დავალებას, კომიქსის შექმნა ნინო ნაკაშიძის ტექსტის ანო და მანო დახრნობით. მეორე კომპლექსური დავალების განხილვა შემდეგ ვიდეოში შემოგთავაზებთ. როგორც მოგეხსენებათ, კომპლექსური დავალება არის შემოქმედებითი პროდუქტი, რომელსაც ქმნის მოსწავლე და რომლითაც ადასტურებს ის საკუთარ ცოდნას შესასწავლ საკითხთა დაკავშირებით. ჩვეულებრივი დავალებისგან განსხვავებით, კომპლექსური დავალების პირობა ისეა ჩამოყალიბებული, რომ მოსწავლეს უწევს საგნობრივი საკითხის ღრმად გააზრება, ცხოვრებასთან დაკავშირება და საგნობრივ ცოდნა და ურთიერთდაკავშირებულად, ანუ კომპლექსურად გამოყენება. საკითხი განისაზღვრება სტანდარტის შინაარსის ფარგლებში და ისე უნდა იყოს შერჩეული, რომ ცნებების გააზრებას, საკვანძო კითხვებს, კომპლექსურ დავალებაზე მუშაობასა და მკვიდრი წარმოდგენების ჩამოყალიბებას ემსახურებოდეს. ჩვენს დავალებაში მთავარი საკითხი, რომლითაც მოსწავლემ უნდა შეძლოს ცნებისა და მკვიდრი წარმოდგენების დამუშავება, ეს არის ნინო ნაკაშიძის მოთხრობის ანო და მანო კომიქსად გარდაქმნა პერსონაჟის ხედვის კუთხის გათვალისწინებით. ძირითადი რესურსი, როგორც მოგახსენეთ, არის ანო და მანო, დამატებით ტექსტად გამოყენებული ამავე სახელმძღვანელოში ონავრები და ეს ტექსტები განთავსებულია სახელმძღვანელოს მე-12 და მე-13 გვერდზე. ახლა გავეცნოთ დავალების პირობას. სახატავი საშუალებების ან ციფრული რესურსის
სწავლობ თამაშის გამოყენებით, შექმენი კომიქსი ნინო ნაკაშიძის მოთხრობის ანუ და მანო მიხედვით. კომიქსში წარმოაჩინე, რას ფიქრობს, რას გრძნობს, რას ამბობს ანოსა და მანოს ქცევაზე ბუერა, კაკლისხე, ჭყიმები, წვიმა. წინადადებათა შინაარსის გათვალისწინებით შეარჩიეს სასვენი ნიშნები. მნიშვნელოვანი ადგილი კომპლექსურ დავალებაში შეფასების კრიტერიუმს უკავია. ეს კომპლექსური დავალების სწორედ ის ნაწილია, რომელიც პირდაპირ კავშირშია სამიზნე ცნებების მკვიდრ წარმოდგენებთან. თითოეული კრიტერიუმი მკვიდრ წარმოდგენას მიემართება. რაც შეეხება მკვიდრ წარმოდგენებს, ეს არის ზოგადი წარმოდგენები, რომელიც თემის შესწავლისას უნდა ჩამოყალიბდეს მოსწავლის ხანგრძლივ მეხსიერებაში მის წინარე წარმოდგენებზე დაყრდნობით. სწორედ მათი საშუალებით უკავშირდება დავალების პირობა გრძელვადიან მიზანს, ამ შემთხვევაში სამიზნე ცნებას ტექსტს. წავიკითხოთ პირველი კრიტერიუმი. რა მინიშნებებს დაერწენი პერსონაჟის ფიქრების თუ ნათქვამის ამოსაცნობად? კრიტერიუმში მინიშნებული ინდექსი მიგონიშნებს, რომ ეს მიემართება სამიზნე ცნება ტექსტის მეორე მკვიდრ წარმოდგენას. სადაც ვკითხულობთ, რომ ტექსტში პირდაპირ ან არაპირდაპირ მოცემული მინიშნებების საფუძველზე შესაძლებელია ტექსტის სიღრმისეულად ახლებურად გააზრება, ახალი კუთხით წარმოჩენა. რაც შეეხება მეორე კრიტერიუმს, ეს გახლავთ, რით გავს შენი კომიქსი მოთხრობას, რით განსხვავდება მისგან. და ჩვენ ვხედავთ, რომ აქ როგორც მოთხრობის, ასევე კომიქსის პირველ, მეორე და მესამე მკვიდრ წარმოდგენებს მიემართება კრიტერიუმი. შემდეგი კრიტერიუმი გახლავთ, რამდენად ასახავს კომიქსი მწერლის მთავარ სათქმელს, რომელიც ცნება ტექსტის პირველ მკვიდრ წარმოდგენას უკავშირდება, ტექსტის მეშვეობით ავტორი გვიზიარებს თავის სათქმელს, რომელიც ჩვენს ცხოვრებას უკავშირდება. ხოლო რაც შეეხება ბოლო ორ კრიტერიუმს, რა ხერხები, რა სტრატეგიები გამოიყენებ ტექსტის გასაგებად თუ კომიქსის შესაქმნელად, ორივე კრიტერიუმი მიემართება მესამე მკვიდრ წარმოდგენას, სადაც ვკითხულობთ, ტექსტის გასაგებად შესაქმნელად მნიშვნელოვანია სტრატეგიების აღმოჩენა და გამრავალფეროვნება. ახლა კი წარმოგიდგენ სქემას, სადაც წარმოდგენილია კომპლექსური დავალების განხორციელების მთლიანი პროცესი იმის დასანახად, საჩვენებლად თუ როგორ მიყვავს მოსწავლე კომპლექსური კონკრეტული დავალების შესრულებით, ცოდნის განზოგადებამდე, ანუ სამიზნე ცნებების მკვიდრი წარმოდგენების ჩამოყალიბებამდე. პირველი სვეტი ეკუთვნის დავალების პირობას. მნიშვნელოვანია, რომ საკითხის გაცნობისთანავე მოსწავლეებს გავაცნოთ, თუ რა პროდუქტს შექმნიან თემის ფარგალში. შუა ნაწილი გვიჩვენებს, როგორ მივდივართ კომპლექსური, ანუ შუალედური მიზნიდან გრძელვადიან მიზნამდე, ანუ სამიზნე ცნებამდე, კვიდრ წარმოდგენამდე და შედეგებამდე. ამ პროცესში სხვადასხვა აქტივობაზე ვმუშაობთ და მათ განსახორციელებლად ვიყენებთ რესურსებს, როგორც სახელმძღვანელოდან, ასევე დამატებით რესურსებსაც. როგორც ვხედავთ, მთელი ეს პროცესი ორი ეტაპისგან შედგება. პირველი ეტაპებთან მითითებული გვაქვს გაკვეთილების რაოდენობაც. პირველ ეტაპს ეთმობა ერთი გაკვეთილი, შესაძლებელია დავუთმოთ ერთი გაკვეთილი, დავალების განხორციელების მეორე ეტაპიდან უკვე კრიტერიუმები ნაბიჯებად გვაქვს ჩაშლილი, თითოეულ ნაბიჯს შესაძლებელია ორი ან სამი გაკვეთილი დავუთმოთ. რა თქმა უნდა, აქაც მასწავლებელი თავისუფალია, შეუძლია გაითვალისწინოს მოსწავლეთა საჭიროებები, უნარები, შეუძლია კრიტერიუმები გააერთიანოს, ნაბიჯები შეამციროს და შესაბამისად გადაანაწილოს გაკვეთილები ამ ეტაპებზე. მთელ ამ პროცესს გასდევს საკვანძო შეკითხვა. საკვანძო შეკითხვა გვიჩვენებს, თუ რაზე უნდა დაფიქრდეს მოსწავლე, რა გაიაზროს, რა გაითვალისწინოს, რაზე გაამახვილოს ყურადღება კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში. ის მიემართება უშუალოდ კომპლექსურ დავალებას და აქტუალობას ინარჩუნებს მასზე მუშაობის მთელი დროის განმავლობაში. ჩვენი დავალების შეკითხვაა: როგორ, რა სტრატეგიების გამოყენებით შექმნა კომიქსი ნინო ნაკაშიძის მოთხრობის ანუ და მანო შინაარსის საფუძველზე,
რომელ მინიშნებებზე დაყრდნობით წარმოვაჩინო თითოეული პერსონაჟის ხედვის კუთხე, მათი სიტყვები, ფიქრები, ემოციები, გრძნობები. შემდეგი სამსვეტიანი ცხრილი გვიჩვენებს, თუ როგორ წარიმართება კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა. პირველ სვეტში ჩანს ის რესურსები დავალების განხორციელების პროცესში, რასაც ვიყენებ. მეორე სვეტში არის ის აქტივობები, რომლებიც ამ რესურსების დამუშავებაში გვეხმარება, ხოლო მესამე სვეტში გვაქვს სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები. როგორც ზემოთ აღნიშნე, ეს პროცესი ორ ეტაპს მოიცავს და განვიხილოთ თითოეული ეტაპი ცალ-ცალკე. პირველი ეტაპი ეთმობა კომპლექსური დავალების გაცნობას, ანუ ყურადღებას ვამახვილებთ ფორმაზე, რა ტიპის პროდუქტი უნდა შექმნას მოსწავლე. ჩვენს შემთხვევაში ჩვენი მოსწავლეები ქმნიან კომიქს სახატავი საშუალების ან ციფრული რესურსის გამოყენებით. წინარე ცოდნაზე გასააქტიურებლად და დავალების მოთხოვნების გასაცნობიერებლად მოსწავლეებს ვთავაზობთ აქტივობებსა და შესაბამის რესურსებს, კომიქსების ნიმუშებს და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მიერ შექმნილ ვიდეო ფილმს კითხვისა და წერის ეფექტური მეთოდები, კონკრეტულად კომიქსების შექმნა. და ვიყენებ შეკითხვებს ცოდნის კონსტრუირებაზე და ვამოწმებ ცოდნას კომიქსებთან დაკავშირებით. რა დაგჭირდება კომიქსის შესაქმნელად, რა უნდა გავითვალისწინოთ კომიქსზე მუშაობისას, შეგეთმია თუ არა კომიქსი, რომელი კომიქსი მოგწონს, რა ცოდნა გამოცდილება გამოგაგდება, რა გაგიჭირდება, რა გაგიგადვილდება და იმისათვის, რომ დავწმუნდეთ, რამდენად გაიგო მოსწავლემ დავალება, სასურველია ვთხოვოთ, რომ თავისი სიტყვებით ახსნას, თავისი სიტყვებით გაიმეოროს დავალება, დავალების პირობა. მეორე ეტაპზე უკვე კომპლექსურ დავალებაზე შინაარსზე ვმუშაობთ. დავალების განხორციელების ნაბიჯებად გამოტანილი გვაქვს დავალების კრიტერიუმები, რომელსაც ზემოთ გავეცანით. ეს კრიტერიუმებია: რა ხერხები, რა სტრატეგიები გამოიყენე ტექსტის შინაარსის გასაგებად, რა სტრატეგიები გამოიყენე უცნობი სიტყვების გასაგებად და ასათვისებლად, რა სტრატეგიები გამოიყენე კითხვაში გასაწყად. როგორც უკვე რამდენჯერმე აღნიშნე, ძირითადი რესურსი გახლავთ ნაკაშიძის ანო და მანო. ახლა კი გაგაცნობთ იმ აქტივობებს, რომელიც სასწავლო მიზნის მიღწევაში დაეხმარება მოსწავლეებს. პირველი აქტივობა ეს გახლავთ სათაურსა და ტექსტის პირველ წინადადებაზე დაყრდნობით წინასწარი ვარაუდების გამოთქმა. აქვეა მინიშნებული ის შეკითხვები, რომელსაც მასწავლებელი ამ აქტივობის შესრულებისას დაუსვამს მოსწავლეებს. რა სქეუბნება პირველად იმინიშნებები? მაგალითად, სათაური, ილუსტრაცია, პირველი წინადადებები შინაარსის შესახებ. რით უკავშირდება ისინი შენს ცოდნას? ვინ შეიძლება იყვნენ ანუ და მანუ? შენი აზრით, რაზე იქნება ტექსტი? და მასწავლებლის მიერ შემოთავაზებული სქემის მიხედვით მოსწავლეები გამოთქვამენ საკუთარ ვარაუდებს თითოეულ სტიკერზე. რაც შეეხება მეორე აქტივობას, ახალ ლექსიკურ ერთეულებზე მუშაობას, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მოსწავლეებმა იცოდნენ იმ უცხო სიტყვების მნიშვნელობა, რომელიც ტექსტში შეხვდება და მათ უკვე გაუადვილდებათ შემდეგ ტექსტის შინაარსის აღმოჩენაც. მასწავლებელი ახაც თავაზობს სქემა სიტყვის საბლაბუდა, სადაც მოსწავლეები თითოეულ სიტყვაზე წერენ თაკუთან მოსაზრებებს. დაკოშრილი, ბუერა, ხავსი, ჭყინი, ჭინჭი, ლაქარის ის სიტყვები ჩამოთვლილი, რომელიც შესაძლებელია მოსწავლე არ იცოდეს ტექსტის კითხვისას. და მასწავლებელი ახაც სვამს შესაბამის შეკითხვებს. შენი აზრით, რას ნიშნავს ჭინჭილა, რა გგონია, რა არის ბუერა, რას წარმოიდგენ, როცა ამ სიტყვას კითხულობ? ან როგორ გესმის სიტყვა და კოშრიკი, როგორ ახსნით იმის მნიშვნელობა შენი სიტყვებით? ანუ როგორც ნახეთ, მასწავლებელი ტიპობრივი შეკითხვების დასმით ეხმარება მოსწავლეებს აი ამ უცხო სიტყვებზე მუშაობაში. შემდეგი აქტივობა ეს გახლავთ მასწავლებლის მიერ სამოდელო კითხვა. როდესაც მოსწავლეები ხედავენ და უსმენენ, როგორ კითხულობს მასწავლებელი ხმამაღლა, მათ უვითარდება წიგნიერებისთვის საჭირო უნარჩვევები, უმაღლდებათ კითხვის მოტივაცია, ეხმარება გაგება გააზრების იმ სტრატეგიების ჩამოყალიბებაში, რომელთა გამოყენებაც მათ თავად შეუძლიათ კითხვის დროს. მაგალითად,
მთავარი აზრისა და დამხმარე დეტალების აღმოჩენა, ვიზუალიზება, პირად გამოცდილებასთან დაკავშირება და სხვა. მეოთხე აქტივობა ეს გახლავთ შინაარსის აღმოჩენა კითხვა პასუხით. აქაც მასწავლებელი, რა თქმა უნდა, სვავს ისეთ შეკითხვებს, რომელიც მოსწავლეებს დაეხმარებათ შინაარსის აღმოჩენაში, თქვათ. რა ადგილი ჰქონდათ შერჩეული გუნებს, ვით ერთობოდნენ, რაზე ოცნებობდნენ, რა წიგნს კითხულობდნენ შენი აზრით და ასე შემდეგ. ხოლო მეოთხე და მეხუთე აქტივობები, ეს არის კითხვის გასაწყად შეთავაზებული აქტივობები, სადაც მოსწავლეები გაგრძელებით კითხულობენ ტექსტს ანუ ხოლო მასწავლებელი საშინაო დავალებას აძლევს მეორე ტექსტ სახელმძღვანელოში მოცემულს შატბერაშვილის ორნავრებს და აქაც რა თქმა უნდა მასწავლებლის მიერ შერჩეული შეკითხვები დაეხმარებათ მოსწავლეებს გააკეთონ თვით შეფასება, როგორ მიმდინარეობს მათი კითხვის პროცესები. ეს შეკითხვებია, როგორ დავიცვათ პაუზები, როგორ მართოთ ინტონაცია, როგორ მოვახდინო მსმენელზე შთაბეჭდილება, როგორ გავიწყო კითხვაში და ასე შემდეგ. რა შეეხება მეორე ნაბიჯს? მეორე ნაბიჯშიც, რა თქმა უნდა, გავაერთიანეთ რამდენიმე კრიტერიუმი, რომელსაც ზემოთ ვნახულობდით. ეს არის, რითგან შენი კომიქსი მოთხრობას, რითგან სხვავდება მისგან, რა მინიშნებებს დაერწენი პერსონაჟის ფიქრების განზრახვისა თუ ნათქვამის ამოსაცნობად, რა ხერხები და სტრატეგიები გამოიყენე კომიქსის შესაქმნელად, რა გაგახსენა, რაზე დაგაფიქრა ნაწარმოებმა, იზიარებ თუ არა წერილის სათქმელს და რატომ. და ამ ნაბიჯში ჩვენ უკვე ვიწყებთ უშუალოდ კომიქსზე მუშაობას. და შეთავაზებული აქტივობებით ვაფიქრებთ უკვე მოსწავლეს, რა მინიშნებები გამოიყენოს, როგორ ამოიცნოს პერსონაჟის ფიქრები თუ ემოციები და რას დაერთმოს კომიქსზე შესაქმნელად. პირველი აქტივობა, რომელიც ჩვენ შეთავაზებთ მოსწავლეებს, ეს გახლავთ კომიქსზე დაკვირვება. ანუ კომიქსის მახასიათებლების აღმოჩენა. კიდევ ერთხელ გამოვყოფთ კომიქსის ჟანრობრივ მახასიათებელს და ამისთვის ვიყენებთ კომიქსის ნიმუშებს, სიუჟეტურ სურათებს და ილუსტრაციას და ახაც მასწავლებელი, რა თქმა უნდა, ბავშვებს უსვამს შეკითხვებს, რითგან და რით განსხვავდება ეს ნიმუშები ერთმანეთისგან, რით განსხვავდება კომიქსი ილუსტრირებული ნახატებისგან, საიდან იგებთ, რას ამბობენ პერსონაჟები, როგორ მიგვანიშნებს კომიქსი, რომ პერსონაჟის ფიქრია გადმოცემული, როგორი წინადადებებია გამოყენებული და ასე შემდეგ. ხოლო მეორე და მესამე აქტივობებით უკვე მოსწავლეებს კონკრეტულად ვაფიქრებთ უკვე პერსონაჟებზე და მათ ვთავაზობთ 4 პერსონაჟის სქემა, სადაც 4 პერსონაჟის სქემა, სადაც 4 პერსონაჟის ფიქრები და ცნობები უნდა გადმოსცენ. ეს არის კაკლისხე, წვიმა, ბუერა და ჭყინები. სწორედ ამ პერსონაჟების ემოციები უნდა გადმოსცენ, შემდეგ მათ კომიქსში გასახონ. რა შეიძლება განიცდიდეს, რა შეიძლება ფიქრობდეს, რა შეიძლება ამბობდეს თითოეული პერსონაჟი. და რა თქმა უნდა, ამ აქტივობის შესასრულებლად მოსწავლე ისე უნდა მიუბრუნდეს ტექსტს და ფიქრს იწყებს უკვე ტექსტიდან რა მინიშნებები დაეხმარება მას, რას გამოიყენებს უკვე კომიქსისთვის. მასწავლებელიც, რა თქმა უნდა, როგორც ყველა აქტივობის დროს, ახაც სვამს შესაბამის შეკითხვებს, თქვათ, როგორ იყენებს ავტორი მინიშნებებს პერსონაჟის ხასიათის გამოსაკვეთად, თუ დაკვირვები ხარ და გინახავს ცოცხალი ორგანიზმები, მაგალითად ფრინველები, ცხოველები, მცენარეები, როგორ, რანაირად აღიქვამენ ემოციას, მაგალითად სიხარულს, შიშს, მადლიერებას, თქვა თუ გქონიათ მსგავსი შემთხვევა და დაგმახსოვრებიათ. აქვე ტექსტთან დავაკავშირებთ უკვე ტექსტში გოგონები ოცნებობენ გრძელი ნაწნავები ჰქონოდათ და ჭყინებს იყენებდნენ ამისთვის, შენი აზრით ჭყინები რას იგრძნობდნენ ამ დროს, რა შეიძლება ფიქრობდნენ, რა შეიძლება ამბობდეს წვიმა გოგონების ნატრაზე, ან კაკლისხე რა შეიძლება ფიქრობდეს, როდესაც გოგონები მის ქვეშ თამაშობენ და ასე შემდეგ. და შესაბამისად უკვე მოსწავლე იწყებს უკვე კომიქს ზე დამოუკიდებლად მუშაობას, ხო, როდესაც მასწავლებლის მიერ დასმულ შეკითხვებს უპასუხებს მოსწავლე, მათი პასუხები გვაძლევს უკვე იმის საშუალებას, გავარკვიოთ,
რამდენად ჩაწვნენ ისინი საკითხს, რამდენად გაიაზრეს კომიქსი ჟანრობრივი მახასიათებლები და რამდენად აქვთ მზაობა ძირითადი პროდუქტის, ანუ კომიქსის დამოუკიდებლად შესაქმნელად, ხო? და ამის შემდეგ იწყებენ უკვე მოსწავლეები სწორედ კომიქსზე დამოუკიდებლად მუშაობას. Და დასრულების შემდეგ მათ შეუძლიათ ინდივიდუალურად ან კლასის წინაშე წარადგინონ დავადება. აქვე შეგვიძლია შევთავაზოთ მსმენელის დღიური, სადაც გამოსვლას შეაფასებენ მოცემული კრიტერიუმები, თქვათ, რა მომეწონა, რომელი დეტალი იყო ჩემთვის საინტერესო და რატომ, რით განსხვავდება ჩემი კომიქსისგან, რას მიაქცია ყურადღება ისეც, რაც მე გამომსჩა მხედველობიდან ან პირიქით. როგორც დავინახეთ, ამ სქემაზე წარმოდგენილია ცოდნის კონსტრუირების სრული სურათი. ანუ გზა, როგორ მივდივართ კომპლექსური დავალებიდან, ანუ შუალედური მიზნიდან, გრძელვადიან მიზნამდე, ანუ სამიზნედ ცნებამდე. კერძოდ, ნაჩვენებია, რომ პირველ ეტაპზე ვიწყებ დავალების პირობის გაცნობას, ხოლო მეორე ეტაპიდან უკვე ნაბიჯნაბის ვაგრძელებ დავალების შინაარსზე მუშაობას. გადავიდეთ შემდეგ სქემაზე. როგორც ვიცით, ჩვენი სამიზნედ ცნება იყო ტექსტი, ხოლო ძირითადი საკითხი ნინო ნაკაშიძის მოთხრობის ანუ და მანო კომიქსად გარდაქმნა პერსონაჟის ხედვის კუთხის გათვალისწინებით. ახლა თქვენ ხედავთ სამიზნედ ცნების ბლობის ტაქსონომიას, რომელიც საშუალებას გვაძლევს შევაფასოთ ამ კონკრეტულ საკითხთან მუსაკითხზე მუშაობის პროცესში რამდენად ჩასწვდა მოსწავლე სამიზნედ ცნებას, რამდენად გაიაზრა შესასწავლის საკითხი და სჭირდება თუ არა მას ჩვენი დახმარება საკითხის ღმად გააზრებაში. ცხრილის მარცხენა მხარე განსაზღვრავს საკითხთან დაკავშირებით მოსწავლეთა ცოდნის განვითარების დონეს, ხოლო მარჯვენა მხარეს წარმოდგენილი შეკითხვები ამ დონის დადგენაში გვეხმარება. განვიხილოთ თითოეული მათგან. რესტრუქტურული დონე. ეს არის დონე, როდესაც მოსწავლეს არ აქვს ცოდნის სტრუქტურები, საერთოდ ვერ იგებს დავალებას და საკითხთან დაკავშირებით არ აქვს რელევანტური ინფორმაცია. უნისტრუქტურული დონე. ეს არის დონე, როდესაც მოსწავლეს მხოლოდ ერთი კონკრეტული ასოცია წარმოდგენა აქვს განსახილვას საკითხთან დაკავშირებით. მხოლოდ ერთი ასპექტის გათვალისწინება შეუძლია და მარტივ ზედაპირულ ინფორმაციას ფლობს. ანუ თუ კი შევადარებინებთ ჩვენ მოთხრობასა და კომიქსს, შესაძლებელია გვითხრას, რომ კომიქსში არის ნახატები და ამ ცოდნით შემოიფარგლოს. რაც შეეხება მულტისტრუქტურულ დონეს. მულტისტრუქტურულია დონე, როდესაც მოსწავლეს აქვს რამდენიმე ერთმანეთთან დაუკავშირებელი უსისტემო ასოციაცია წარმოდგენა განსახილვის საკითხთან დაკავშირებით. შეუძლია სხვადასხვა ასპექტის გათვალისწინება, სხვადასხვა ცოდნა აქვს, მაგრამ ვერ ამთლიანებს მიმართებებს ვერ ხედავს. მაგალითად, მოსწავლემ შესაძლებელია დაგვისახელოს პერსონაჟები, მათი სახელები, მაგრამ რა მიმართებაა პერსონაჟსა და მწერლის მთავარ სათქმელს შორის, ამას უკვე ვეღარ აკეთებს. მიმართებითი დონე. ეს არის დონე, როდესაც მოსწავლეს ესმის განსახილველი საკითხი, ხედავს ურთიერთმიმართებებს საკითხთან დაკავშირებულ არსებით სტრუქტურულ ერთეულებს შორის, სხვადასხვა ფაქტობრივი ცოდნა აქვს და შეუძლია მათი დაკავშირება, მიმართების გააზრება, გაანალიზება. რაც შეეხება ბოლო აბსტრაქტულ დონეს, ეს არის განვითარების ყველაზე მაღალი საფეხური, ანუ გაფართოებული დონე, მოსწავლეს სიღრმისეულად აქვს გააზრებული საკითხის არსი, არსობრივი მახასიათებლები, რაც მას ამ ცოდნის განზოგადებისა და მისი დეკონტექსტუალიზების, სხვა მსგავს მაგალითებთან შედარების საშუალებას აძლევს. უკავშირებს განსახილველს საკითხს პირად გამოცდილებას. შეუძლია მას სიღრმისეული ცოდნა გადაიტანოს სხვა კონტექსტებში, სხვა საკითხებში. მოსწავლის ცოდნის დონის განსაზღვრაში გვეხმარება მასწავლებლის მიერ დასმული შეკითხვები. და რა თქმა უნდა, მოსწავლეთა პასუხები. თუ კი მოსწავლე აღწერს რა პროდუქტი შექმნა, ისაუბრა კომიქსის მახასიათებლებზე, პერსონაჟებსა თუ მწერლის მთავარ საქმელზე, რა თქმა უნდა, ის მიმართებით დონეზეა. ხოლო მოსწავლე, რომელიც ამასთან ერთად გვიუბნევა და განიხილვა სხვა კომიქსებს, შეადარებს კომიქსს სხვა ჟანრს, ეს არის უკვე აბსტრაქტული, ანუ გაფართოებული დონე.
ამ შეკითხვებს, რა თქმა უნდა, მასწავლებელი ზვამს, როგორც დავალების შესრულების პროცესში, ასევე სხვადასხვა აქტივობების დროს, დავალების წარდგენისას. შეკითხვებს ორი ფუნქცია აქვს. ერთი, რომ მასწავლებელს დაეხმაროს იმის დადგენაში თუ სამიზნეცნებასთან მიმართებაში, რა დონეზეა მოსწავლე ამ დავალების ფარგლებში, და მეორე, დაეხმაროს მოსწავლეს გადაინაცვლოს ერთი დონიდან მეორე უფრო მაღალ დონეზე. გასაკვირველია, ამ შეკითხვებს ყველას ერთად არუსამ მოსწავლეს და საჭიროა შეკითხვების შერჩევა უფრო კონკრეტული მოსწავლის საჭიროების გათვალისწინებით ხდება. რაც შეეხება სამიზნეცნების ფლობის ტაქსონომიას, სასურველია ძირითადად გამოვიყენოთ მაშინ, როდესაც ვასრულებთ თემას და მოსწავლის შეფასება ყველა ცნების ფარგლშია შესაძლებელი. ახლა ვნახოთ, რამდენად და როგორ უწყობს ხელს კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა სწავლასწავლების ხუთი საგანმანათლებლო პრინციპის დანერგვას. პირველი, ეს გახლავთ აქტიური სწავლება, რომელიც მოსწავლის შინაგანი მოტივაციის გაღვივებას უწყობს ხელს. მოსწავლე მიწოდებულ ინფორმაციას ცოდნად მხოლოდ მაშინ გარდაქმნის, როცა თავად არის აქტიურად ჩართული შემოქმედებით პროცესებში. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა გულისხმობს კეთების სწავლებას, რაც როცა თავად მოსწავლეს უწევს პროდუქტის შექმნა. მან ახალი საკითხის შესწავლამდე უკვე იცის, რომ თვითონ უნდა შექმნას პროდუქტი, თვითონ უნდა იყოს ავტორი ამ პროდუქტის და ამ ყველაფერს ჭირდება შემოქმედებითი აქტივობა. ამიტომ ეს ყველაფერი მას უბიძგებს, რომ აქტიურად იყოს ჩართული, რომ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა შეძლოს. მეორე, ეს გახლავთ წინარე ცოდნაზე დაყრდნობით ახალი ცოდნის კონსტრუირება. სწავლასწავლება ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, ცოდნის ეტაპობრივად კონსტრუირებას წინარე ცოდნაზე დაფუძნებით. მნიშვნელოვანია მოსწავლის თანდათანობით მიყვანა ახალ ცოდნამდე ნაცნობ კონტექსტებზე დაყრდნობით. წინარე ცოდნა განაპირობებს იმას, თუ მიწოდებული ინფორმაციიდან რა კომპონენტებს მიაქცევს მოსწავლეს ყურადღებას და რის შესწავლას შეძლებს იგი. თემა, რომლის ფარგლებშიც მუშავდება სამიზნეცნებები, წარმოადგენს მოსწავლისთვის ნაცნობ კონტექსტებს. სწორედ ამ თემებთან მიმართებით ხდება მოსწავლეთა წინარე ცოდნის გააქტიურება და მისი გამოყენება ახალი, უცნობი საკითხების გასაასრებლად, ახალი ცოდნის ასაგებად. ასეთია მაგალითად ჩვენი თემაც, ზაფხულის დაბეჭდილებები, რომელიც ბავშვებისთვის ნაცნობ, კარგად ნაცნობ თემას ზაფხულს, თამაშსა და გართობას უკავშირდება. მესამე პრინციპი, ეს გახლავთ სწავლის წყობა. სწავლასწავლება უნდა უზრუნველყოფდეს სწავლის სტრატეგიების დაუფლებას. პროცესში ყურადღებას ვამახვილებთ არამხოლოდ იმაზე, თუ რა სწავლობს მოსწავლე, არამედ იმასაც, თუ როგორ სწავლობს, რა ხერხებს, რა სტრატეგიებს იყენებს, რომელ მიდგომებს გამოიყენებს ბიზნეს მისაღწევას და ჩვენ, რა თქმა უნდა, მასწავლებლები ვეხმარებით მათ შორის საუკეთესოს აღმოჩენაში. მაგალითად, მინიშნებებზე დაყრდნობით, როგორ გამოთქვას ვარაუდები, სათაურზე, ილუსტრაციაზე თუ პირველწინადადებაზე დაყრდნობით, პერსონაჟის სქემაზე დაყრდნობით, როგორ ამოიცნოს მათი გრძნობები, ემოციები და სხვა. შემდეგი პრინციპი, ეს გახლავთ ცოდნის სამი კატეგორია. სწავლასწავლება უნდა მოიცავდეს ცოდნის სამივე კატეგორიას: დეკლარატიულს, პროცედურულსა და პირობისეულს, და რა თქმა უნდა, მასწავლებელი სამივეს უნდა იყენებდეს კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისას. სწავლების პროცესში მოსწავლეს უწევს სხვადასხვა ტიპის შეკითხვებზე დაფიქრება. ეს შეკითხვებია რა ტიპის შეკითხვები, ანუ დეკლარატიულ ცოდნაზე ორიენტირებული, რომელიც ჩვენ გამოვიყენებთ ჩვენი დავალების დროს. მაგალითად, რა დაგჭირდება კომიქსის შესაქმნელად, ვინ იყვნენ ანუ და მანო, რა ადგილი ჰქონდათ არჩეული გოგონებს სათამაშოდ, ვით ერთობოდნენ და ასე შემდეგ. შემდეგ ისე შეკითხვები, რომელიც ჩვენს გამოვიყენეთ ჩვენს დავალებაში, ეს გახლავთ როგორ ტიპის შეკითხვები, ანუ პროცედურულ ცოდნაზე ორიენტირებული შეკითხვები. მაგალითად, როგორ გესმის დაკოშრილი, როგორ ახსნით იმის მნიშვნელობას, როგორ გარდაქმნა მოთხრობა კომიქსად და შემდეგი გვაქვს უკვე
რატომ ტიპის შეკითხვები, ანუ პირობისეულ ცოდნაზე ორიენტირებული შეკითხვები. ასეთი შეკითხვა, მაგალითად, რატომ ფიქრობ, ასეთი ფიქრები გრძნობები ექნებოდა შენს კომიქსში პერსონაჟებს, ხო? როდესაც მოსწავლეს თავაზობ სამივე დონის შეკითხვებს, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია და მოსწავლე უკვე საგნობრივ საკითხებს, ტექსტიდან მიღებული ინფორმაციას, საკუთარ გამოცდილებასაც უკავშირებს და იმ არამხოლოდ იმას ორებს სასწავლო მასალას, არამედ სიღრმისეულად იაზრებს, ცხოვრებისეულ კონტექსტებს უკავშირებს. და ბოლო მეხუთე პრინციპი, ეს გახლავთ ცოდნათა ორგანიზება და ურთიერთდაკავშირება. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა მოითხოვს სხვადასხვა ცოდნათა ერთმანეთთან დაკავშირებას. მეხსიერებაში ცოდნათა ურთიერთდაკავშირება და ორგანიზება ზრდის გააზრების, გამახსოვრების, ცოდნის ფუნქციური გამოყენების შესაძლებლობებს. ჩვენ მიერ განხილული დავალებების ფარგლებში, შესწავლილი საკითხები, ახალი პერსონაჟები, ახალი ჟანრი კომიქსი, ახალი ლექსიკური ერთეულები ხელს უწყობს ზოგადი წარმოდგენების ჩამოყალიბებას, იმ ზოგადი ცოდნის გაცნობიერებას, რომელსაც სამის ნეცნება გულისხმობს. და გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ეს გახლავთ ინკლუზიური განათლება, დიფერენცირებული მიდგომა. როგორც ვიცით, ინკლუზიური მიმართულების მიზანია ყველა ბავშვისთვის მოიძებნოს წარმატების სწავლების გზები. ყველა ბავშვს მიეცეს თანაბარი შესაძლებლობა თანატოლებთან ერთად სწავლისა და ხარისხიანი განათლების მიღებისა. დიფერენცირებული სწავლების ეფექტიანი გამოყენება მთლიანად იმაზეა დამოკიდებული, რამდენად კარგად იცნობს მასწავლებელი საკუთარ მოსწავლეებს, რამდენად ითვალისწინებს თითოეული ცოდნის ინტერესებს, ცოდნას, უნარჩვევას, დამოკიდებულებას და რა თქმა უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად გამოვავლინოთ მათი უნარები და შესაძლებლობები და ხელი შეუწყოთ მოსწავლეების მიერ ეროვნული სასწავლო გეგმის შედეგების მიღწევას. თითოეული კომპლექსური დავალება თემის ფარგლებში იძლევა დიფერენცირების საშუალებას. ეს იქნება მაღალი თუ დაბალი მზაობის, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე, მათთვის შესაძლებელია დავალებების პირობის ან კრიტერიუმების მოდიფიცირება. მოსწავლის სწავლების სტილის და ინტერესების გათვალისწინებით მრავალფეროვანი აქტიობების შეთავაზება. რა თქმა უნდა, ეს აქტიობები უნდა იყოს მიზანმიმართულად სამის ნეცნებასთან დაკავშირებით, რაც მას დაეხმარება კომპლექსური დავალების შესრულებაში. მაგალითად, თუ მთელ კლას ვაქმნევინებთ კომიქს ნინო ნაკაშიძის ანო და მანოზე დაგრძნობით, სადაც ოთხი პერსონაჟის ფიქრები და ცნობები უნდა გადმოსცენ და გამოხატონ მოსწავლეებმა, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის მამარტივებთ როგორც დავალების პირობას, ასევე შეფასების კრიტერიუმებსაც და თქვათ მოსწავლეს შეარჩიოს მოცემული პერსონაჟებიდან მისთვის სასურველი, გამოდახატოს და გამოხატოს ერთი ემოცია ერთი ფრაზით. თუ დახატო გაუძნელდება, ჩვენ შეგვიძლია შეთავაზოთ მზა ილუსტრაციები, რომელთაც გამოიყენებს პერსონაჟის ემოციების აღსაწერად. რაც შეეხება განმავითარებელ შეფასებას, როგორც დავინახეთ, სწავლების პროცესი და შეფასების პროცესი ერთმანეთისგან არ არის მკვეთრად გამიჯნული. კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში დასმული შეკითხვები, სხვადასხვა აქტივობების შესრულება მასწავლებელს აძლევს საშუალებას დააკვირდეს, რა საჭიროებები აქვს თითოეულ მოსწავლეს და მისცეს მიმდინარე განმავითარებელი კომენტარი, გეზის მიმსენი რჩევა და დაეხმაროს მოსწავლეს წირვაში. რაც შეეხება განმავითარებელ შემაჯამებელ შეფასებას, მასწავლებელის სემესტრში ერთხელ მოსწავლის მიერ შესრულებული კომპლექსური დავალების გაანალიზების საფუძველზე დაადგენს, რა დონეზეა იგი სამის ნეცნების ფლობის თვალსაზრისით და მოსწავლის მიღწევებისა და საჭიროების გათვალისწინებით დაწერს განმავითარებელ კომენტარს, რომელშიც აუცილებლად აღნიშნავს, რა წინსვლა აქვს მოსწავლეს და რა აქვს გასაუმჯობესებელი. როგორ შევარჩიოთ რესურსების აღნიშვნის? სასწავლო რესურსების სწორად შერჩევა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობაა სასწავლო პროცესის ეფექტიანად წარსამართად. საგანმანათლებლო რესურსი შეიძლება იყოს ყველაფერი, რაც მასწავლებელს შედეგიანი გაკვეთილის ჩატარებაში დაეხმარება, ხოლო მოსწავლეს
ვისცემს მასალაში ჩაღრმავების საშუალებას. Თავად სახელმძღვანელოც არის რესურსი, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ძირითადი რესურსია, მაინც არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი. Სახელმძღვანელოს შევსება სხვადასხვა რესურსებით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, როგორც ყველა საგნისთვის, ასევე ქართული სწავლებისთვისაც. Ეს იქნება დამატებითი ლიტერატურა, საგანმანათლებლო ელექტრონული რესურსები, ვიდეოები, ფილმები თუ ანიმაციების ჩვენება, ტექნოლოგიების გამოყენებით, სხვადასხვა სახის თვალსაჩინოება, ეს იქნება რუკა, პლაკატები, ილუსტრაციები თუ სხვა. ჩვენ შემთხვევაშიც, როდესაც დავალებაზე ვმუშაობდით, ძირითად რესურსად გამოყენებული იყო სახელმძღვანელო და მასში მოცემული ტექსტი, თუმცა მოსწავლეთა ინტერესების, შესაძლებლობის თუ მოთხოვნილებების გათვალისწინებით გამოვიყენეთ დამატებითი რესურსიც, კომიქსის არსებითი მახასიათებლების გასახსენებლად, მათ შევთავაზეთ ვიდეოფილმი, კომიქსი, შევთავაზეთ ასევე ილუსტრაციები, სიუჟეტური სურათები, საბავშვო კომიქსების ნიმუშები და ასე შემდეგ. შეგვიძლია ნებისმიერი რამ გამოვიყენოთ. Рекомендациები მშობელთა ჩართულობის უზრუნველყოფისთვის. Школаსა და ოჯახს შორის ორმხრივი რეგულარული კომუნიკაცია ბავშვის განვითარების ერთ-ერთი მთავარი ხელშემწყობი ფაქტორია. Მასწავლებელი მშობელს უნდა დაეხმაროს იმის გაცნობიერებაში, რომ მათი მშობლისა და მასწავლებლის საერთო საზრუნავია მოსწავლის განვითარების პროცესის ხელშეწყობა და არა განსჯა და ნიშნების წერა. Ამ საერთო საქმეში, რა თქმა უნდა, ისინი ერთმანეთის პარტნიორები უნდა იყვნენ და მშობელმა უცილებლად უნდა გაუზიაროს მასწავლებელს ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რამდენად ჩართულია მისი შვილი პროცესებში, რამდენადაა მოტივირებული, რამდენად გაიგო კომპლექსური დავალება, რა გაუძნელდა, რაში ჭირდება მას დახმარება. Педагогებმა კი თავის თავად უნდა წაახალისონ მშობლები, მიაწოდონ ამომწურავი ინფორმაცია იმ მიმდინარე პროცესებზე, რამაც შეიძლება გავლენა იქონიოს მოსწავლის მიღწევებზე სკოლაში. Უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტიც, რომ კომპლექსურ დავალებებზე დაფუძნებული პროცესი საკმაოდ ახალია ჩვენ სისტემაში, იმდენად ახალი, რომ შესაძლებელია ყველა მშობელს არ ქონდეს ამაზე ინფორმაცია და ცდომა. Ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენ მასწავლებლებმა წლის დასაწყისშივე გავაცნოთ მშობლებს განმარტებითი ბარათები, სადაც ასახული იქნება ინფორმაცია იმისთან დაკავშირებით, თუ რა თემებზე, რა მიმართულებებზე, რა საკითხებზე მოუწევთ მათ შვილებს მუშაობა, რა ტიპის კომპლექსურ დავალებებს განახორციელებენ წლის განმავლობაში. Და ბოლოს რეკომენდაციები დისტანციური სწავლებისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ კომპლექსური დავალებების შესრულება გულისხმობს კეთებით სწავლებას, როცა თვითონ მოსწავლეა შემოქმედი პროცესის, ონლაინ სივრცე უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მიგზურობა გაუწიოთ მოსწავლეს. უნდა დავაკავოთ ისეთი საქმიანობით, რომელიც აკადემიური მიზნების განხორციელებას და მიღწევას სახლის პირობებში ხელმისაწვდომს გახდეს. დავალებები მაქსიმალურად უნდა მოვარხოთ მოსწავლის ინტერესებსა და საჭიროებებს, შესაძლებლობებს, თქვათ, რა შეუძლია დამოუკიდებლად, რა ტექნიკური საშუალებით ან რესურსით არიან აღჭურვილნი და სხვა. ამას გარდა, დისტანციურ შეხვედრებზე თუ კი მოსწავლეებს ახალი გამოცდილების გაზიარების საშუალებას მიუცემთ, ესეც მათ ჩართულობის ხარისხსაც გაზდის და სასწავლო პროცესსაც გამოაცოცხლებს. შეხვედრისას მოსწავლეები წარადგენენ, რა ეტაპზე არიან, რა გააკეთეს, რა გაუჭერდათ, რა გაუადვილდათ, ანუ განიხილავენ ერთმანეთის როგორც მიღწევებს, ასევე წამოჭრილ პრობლემებსაც. ურთიერთგაზიარება ერთგვარ ურთიერთსწავლებასაც გულისხმობს და მასწავლებელმა, რა თქმა უნდა, ამ პროცესებს ხელი უნდა შეუწყოს, ეს იქნება გეზის მიმცემი შეკითხვები თუ რჩევები. რაც შეეხება სასწავლო პროგრამას, სკოლა და მასწავლებელი თვითონ განსაზღვრავს წლის განმავლობაში რა თემებს, რა ტექსტებს, რა კომპლექსურ დავალებებს განახორციელებს საგნობრივი მიმართულებით. შესაძლებელია მოგვიწიოს რაღაცის შეცვლა, ადაპტირება, გადაგეგმვა. ეს სასწავლო პროგრამის განვითარებას გამოიწვევს მხოლოდ. მნიშვნელოვანია, რომ სასწავლო პროგრამის შექმნაზე პარალელური კლასის მასწავლებლები ერთობლივად მუშაობდნენ. რა თქმა უნდა, მათ მიზანი ერთი ექნებათ, მაგრამ
მიზნის მისაღწევი აქტიურობები, საკუთარი კლასის საჭიროებებიდან გამომდინარე შესაძლებელია სხვადასხვაგვარად გაგეგმონ. Და ბოლოს სკოლის საორგანიზაციო კულტურა. Სასკოლო საორგანიზაციო კულტურა მოიაზრებს კონსტრუქციულ თანამშრომლობასა და გუნდურ მუშაობას. როგორი ურთიერთობა აქვს სასკოლო საზოგადოების წევრებს, რამდენად თანამშრომლობენ დაგეგმილ პროცესში, რამდენად ზრუნავენ მოსწავლეებზე, ერთმანეთზე, სკოლაზე. Ჩვენ როგორც მასწავლებლები, რა თქმა უნდა, არ ვართ იზოლირებული სასწავლო პროცესში. ჩვენ გვყავს ჩვენი კოლეგები, ჩვენი სასკოლო საზოგადოება და მნიშვნელოვანია ჩვენი გამოცდილების, ჩვენი ცოდნის გაზიარება მათთვის. შესაძლებელია, როგორც წევანა აღნიშნე, ერთი და იგივე დავალებები, კომპლექსური დავალებები სხვადასხვა პარალელური კლასის მასწავლებლებმა ერთდროულად განვახორციელოთ, მაგრამ იმის ანალიზ დიდი მნიშვნელობა აქვს, რა გამოუვიდა იმას კარგად და რა გამომივიდა მე. მას შეიძლება შეიცვალოს დავალების პირობაში ან განსახორციელებელ აქტივობებში. ასეთი მიდგომებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ დავალებას ვაძლევთ უკვე ორიგინალურ, ჩვენი საკლასო ოთახებისთვის დამახასიათებელ ერთ-ერთ ცენტრ. კოლეგებთან ერთად მუშაობა და იდეების გაზიარება პროფესიონალიზმის ზრდის საუკეთესო გზაა. Ამით დავასრულებ ჩვენს დღევანდელ შეხვედრას, როგორც დაგპირდეთ, მომდევნო ვიდეოფილში წარმოგიდგენ ამავე თემის საფულის დაბერტილებების ფარგლებში შექმნილ კიდევ ერთ კომპლექსურ დავალებას. მადლობთ ყურადღებისთვის.